მრავალწლიანი ლოდინი დასრულდა. გორში კომბინატის დასახლებაში 160 ერთოთახიანი, 240 ოროთახიანი და 55 სამოთახიანი ბინა კენჭისყრის პრინციპით განაწილდა. კენჭისყრის პროცედურას დემელთა და განსახლების მინისტრი სოზა სუბარი დაესწრო. საერთო ჯამში გორში დემელთა და განსახლების სამინისტრო საცხოვრებელ ფარს 8 ახალაშენებულ კორპუსში 445 დევნილ ოჯახს გადასცემს. საცხოვრებელი ფართები გათვალისწინებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საჭიროებებზე და მათ ბინები პირველ სართულზე გადაეცათ. ეს იყო, არ ვიცი, ენ თავწერელი მთელი ამდენ წლის განმავლობაში ჩემი შვილების სიხარული და დღეს მაქვს იუბილე და ზუსტად ამ დღეს დაემთხვა. მართლა ეს იყო სასწაული ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის. უღრმესი მადლობა ამისთვის მთელ ჯგუფს თქვენსას, რომ ასე იმუშავეთ ნამდვილად რა და ეს ხო უფლის სასწაული, რომ ჩემ დაბადების დღეს დაემთხვა. აი, არ ვიცი, კორპუსების შესახლების მერე ძალიან ცოტა დარჩება ადამიანი, რომელიც გაუსაზღვრის პირობებში ცხოვრობს. არიან ადამიანები, ვისაც აქვს საკუთარი სახლი თავის შრომით, ნაშოვნით, თავის შრომით, ნაყიდით აშენებული. ჩვენ არ ვეცნით პასუხისგებლობას იმათ წინაშე, მაგრამ პირველ ეტაპზე ჩვენ გვინდოდა, რომ დავხმარებოდით იმ ადამიანებს, რომლებიც ცხოვრობენ გრევად ობიექტებში, ან რომლებიც არიან ქირით, ან რომლებსაც მართლა არ აქვს თავშესაფარი და მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე ეს ამოცანა გადაუწყვეტეთ. დანარჩენებისთვის სახელმწიფო იზრუნებს მომავალში.